რა გაქვს თქვენ? რა განწყობა? რა სასწაულების და სურვილების მოლოდინები გაქვთ? ბატონო მიშა და ჩვენ წელს ებრაული ტრადიციიდან გადმოღებულ ერთ წესს გამოვიყენებთ. აუცილებლად მაგიდაზე დავდებთ ბროწეულს, რაც ნიშნავს, რომ ვიყოთ ასეთი ბევრი და შეკრულები. ასევე დავდებთ თევზის თავს, ანუ ვიყოთ სათავეში. და თევზი მაცხოვრის სიმბოლო არის. კი ბატონო. რა ნამდვილად. Да, გავამხელ იმის გამო, რომ გვაქვს ტრადიცია ჩვენი სურვილების თეფშის ქვეშ ამოდება და შემდეგ ველოდებით, როდის შესრულდება და სრულდება. აუცილებლად. ქართული ოცნების საარჩევნო დაპირებასაც თეფშის ქვეშ ამოვდებთ. გიერთდებით, გიერთდებით ჩვენს ველით.